წინა ვიდეოს მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება. არ ვიცი შეყოლებას რატო უყურეთ, მაგრამ დღეს კიდევ ერთხელ ნახვების გამო ვიღებთ ფარტსამს უკეთესთან ერთად TikTok-ზე რეაქციებს. მოგესალმებით დაროვა ხალხო, როგორ ახართ? სალამ დაროვა. კაი, მომისმინეთ ახლა. დავარეაქცოთ ესე იგი TikTok-ები. რა ხარ? Sabix. ჰა. ეს იგი თქვა მაშინ რამდენ ლაიქსზე გამოვა შემდეგი ეპიზოდი? შემდეგი ეპიზოდი გამოვა 80 ლაიქსზე, მოდი რა. აი ეს ის არ შეიმშვით რა, რაღაც ყლი გახურება იყო. აი ეხა შეიკითხები. აბა, კი თუ არა? კი. რა კი? ეგ რაც თქვა, ყველაფერი მართალია. აუ ესენი ვიცი რა, ისა შემთხვევით მე ხო სხვაგან ვცხოვრობ რა და ანუ ქართულ TikTok-ს არ მიგდებს. მაგიტო არეაქტებ YouTube-ზე, ხო ხვდებით რა და ეს ამიტომ შემთხვევით და დაუფოლოვე. ანუ ხო. ანუ ეს განსხვავებულია რა, ეხა საქართველოს შეთანხმებას გონი არ იღებენ, ანუ ტრასებს რაღაცეებს გზებს რა, განსხვავებულია კრეატიულია. ანუ ეხა შემოვიდა ტრენდი ქართული. ხო, სახალი სუ არა. იდეალური TikTok, იდეალური კაცო, ა დაჟე ელსინადო, იდეალური TikTok. რანერად გავაჩი რა ეს Magic Trick? რა, მაის არის. რანერად გავაჩი რა, მაგრამ არ ჩანს არაფერი. არაფერი არ არის, ბრატ, რა, რა, ვერ გავ. ანუ თან ის არის, რომ აი what? ვაში ვერ მიხვდი, მაგრამ ატლეტი გამიცხელა. კანფეტი რა თქინდა, ბებო? მოდი სატლეტი გამი. ხო, ალო. კანფეტი არა, ბებო, კატლეტი. ხო. აა, პარტეტი, პარტეტი არის აი 4 როანი, 4 კი არო იყო, ბებო, ხო იცი? აი, პარტეტი. ბებო, კატლეტი. შენ მოი, კატლეტი ბაბუა შენი იყო, თუ იყო, რა კატლეტი წელა. ყველაფერი თქო კატლეტის მაგრამ ბებო აღარ მშია. ასე არ შე, მოდი კატლეტი დაგიდე და შეჭამე. კრინჯ. მაგარი, ოცა მე დამიმას არ ვიცი. It's new challenge. Say bitch love. Kiss me, kiss me, kiss me now. Kiss me, kiss me. Say bitch love. Can somebody, can somebody? Tamara. არა, ეხა წარმოიდგინე რა, მიტანო ზიხარ შენთვის ჯიგრულად რაღაც უსო მუსიკას და ხტება ერთი 4 კაცი და ნარუტო სასუკე 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 0 სანა მამან ჩაიცვა, მანამდე ჯეტიას ჩავთავდი. მე ამის გვერდზე არ დავშტები. როდის მე არ გიფიქრიათ რომ მაუს თუ გამოვა ერთ-ერთ რომ ლეპტოპიდან წავიღებთ და შევაერთებთ აი ამ დამტენში შეიძლება დენის მართვა მოახერხოთ აუ იქ თელ სისტემაში აუ აი ამაზე ყოველთვის ფიქრობდი რა ნებისმიერ რაღაცაზე ან მაგალითად აი USB ან რა USB კაც ფლეშკა მაუსი კიდე რა არის და არსებობს კიდე დავტეში რომ შეგერეთები. ხო, ანუ სუ ფიქრობ, ნორმალურად რა მოხდება, რომ შევ, მე მეშინოდე რომ რამე არაფერი ისქო და ვანებებდი რა, ხო ხვდებით, თორე აი სუ მაინტერესებდა. ადრე რა, ანუ ხა რა, ხა იქით რა სუ ფიქრობდე, ცოტა ცუდად იქნებოდა საქმე. ისინი რაც აუცილებლად უნდა იყოს. ზღვის ნიჟარის ყურზე მიდებით, არ გეგონოთ რომ ზღვის ხმა გესმით.
არა, ეს მხოლოდ თქვენს ყურში სისხლის მოძრავის ხმა. სოს შეტყობინება Save Our Souls ნიშნავს გადაარჩინეთ ჩვენი სულები. ეს დარწმუნებული ვარ, ბევრმა არ იცოდით. Coca-Cola თავდაპირველად მწვანე ფერის იყო. მეორე მწვანე ფერის იყო? ანუ არ უსმენდი ისეთ რაღაცებს დაიწყლაპარაკი, მაგრამ Coca-Cola დამაინტერესა. მწვანე ფერის იყო? არა, არ მიგეთ, ნიაყურზე დარგონია? მე არასმინდა. არა, ეგ ბაზარია, მაგრამ Coca-Cola მწვანე როგორ იყო ადრე? აი, ეს აღლი ხო იცით ყველამ, აი ეს, აგერ აი ეს. აი ხო ხომ თავისთვის. და ხან ხარ ამიდა, იცით თქვა. აი ეს ავიღო. აი ეს დავკუჭო. და ჩერჩაბა! ხო ხარ ღირსი აგრულა. ნახავდი ალბათ ამას. ფილიპინებში რა იპოვეს? ვისაც გეგონათ რომ 2000 წელს უარესი არაფერი მოხდებოდა. ეს არის გადაშენების პირას მყოფი მეგა ღამურა. ყველაზე დიდი ღამურის ჯიშია და არის ადამიანის სიმაღლის. ეს რო სადმე შემხვდეს? უმეტესწილად ტყის გამოქვაბულებში ბინადრობს, მაგრამ როგორც ჩანს, ზოგჯერ დასახლებულ ადგილებსაც სტუმრობენ. ბიჭო, იმან კოკაკოლაო, ამან ღამურაო, იმან რო შევაერთოს სტეფსესჯი, იცეკვით, ძმაო, არ მინდა ეს ისტორია და რამე, იცეკვით, არ მინდა. რა სიტყვაზე მიყვარს ჩემი ძაღლების რეაქცია ნაწილი 2? ჩამოთ? ხო, ჩემი ძაღლის ესე იქცეოდა, ასე რომ ჩამოთ, ჩქარაჭა. შეხედე, შენზე გავიგე არ სწავლობს და რატო? ну დიდი იყო მას და არ გამომდის და რა ოქნა ეხა რა ხო და არ შუნა გამოგვია სემესტრის ბოლოს ნიშნის დაწერა აი თქვენს პატარა ანუ ამა ციცილზე ცოტა არ იყოს დავიქრინჯე მაგრამ მე გაასტურა ბოლოს კიდე კიდე აუ ამ შეხედე ამულიო საქოს და 27-ის მოწონება. Просто. ამდენი ლაიქი მოწონება 27-ის, ხო? მაცადე ძმაო. ხო. დავახუბო ერთთან. შენთან რა გამოდი, მაგრამ ამ ვიდეოში შევუდი. Fancy, fancy, fancy Gucci, Prada, Louis. So, და ლაიქით, ხო 27-ის ლაიქი მინდა, მაგრამ შემიძლია. 100 ლაიქზე მეც ავიდეთ. აი 27 არ მინდა. 100 ლაიქი. ანი ჯახტი. უკაცრავად რა საკეთებ? აი ეს რაზე მიყვარს ჩემი ძაღლების რეაქცია? არ გვინდა შენ ძაღლებს, ო, გავიგეთ რომ ძაღლი ყავს, გავიგეთ რომ ჯიშია ინ ძაღლი ყავს, აღარ გვინდა, სპასიბა. სიმბა მიხდი. ზარიერა. ძალიან მარტივი ფსიქოლოგიური ხრიკი, რასაც ბარაკ ობამა, ბილ გეიცი და სხვა მრავალი ხშირად იყენებს, რთული შე ეს ხომ იმის ის არის, რა ქვია? ბილი აილიში მუსიკა არის ესა? ხომ თავი დაგწავი. ელიში არა, აილიში. თუ სკოლაში ან სამსახურში მასწავლებელი ან უფროსი დაგისვამს ძალიან ძალიან რთულ შეკითხვას, ასე უნდა უპასუხო. სანამ რაიმე პასუხს გასცემ, ეს აუცილებლად უნდა უთხრა. მასწავლებელმა მეშინდა. ხოვიგან. ძალიან დიდი მადლობა, ეს მართლაც ძალიან კარგი შეკითხვაა. ულებები ადასტურებს, რომ ეს ძალიან პოზიტიურად მოქმედებს კითხვის დამსმელის ეგოზე. ნაკლებად სავარაუდო რომ ხოდება დაქტესტა. მინდა? დღეში რამდენჯერ ჯვავ? ძალიან კარგი შეკითხვაა. თორი. აუ, ჩემი კარგი მოთყან გამანებს, აღარ მინდა TikTok-ერობა. სო წავი TikTok-ერობა, ვიდეოს გადავა. აღარ წავ. Fuck this shit I'm out. Mm-mm. Fuck this shit I'm out. No thanks. Don't mind me. I'ma just grab my stuff and leave. Excuse me please. Fuck this shit I'm out. Nope. Fuck this shit I'm out.